მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი. კლასიკური ტარო. ასე თემაზე, ტაროს გაშლა ღალატზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ამ თემაზე საუბარი. ნახოთ, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა იქნება ღალატობთ. მეორე შეკითხვა იქნება რა გზნობა აქვს მის მიმართ. მესამე შეკითხვა ურთიერთობის გაგრძელება თქვენ შორის, იმ შემთხვევაში თუ აპატიებთ მას. ანუ სანამ ამ შეკითხვაზე გადავალ, ჯერ ის უნდა შევეკითხო, რომ მოდის კი მისგან, ნუ რაღაცაი აქ თითქოს ეს სქემა მოვიღე ინტერნეტიდან. მე ვფიქრობ, რომ უნდა ჩავეკითხო, ჩაკითხოს საჭიროებს ეს სქემა. ახდება რაღაც მოვლენებს. მეოთხე, ურთიერთობის გაგრძელება იმ შემთხვევაში თუ არ აპატიებთ. მეხუთე, რას გაჩვენებთ ეს ურთიერთობა. პირველი, ღალატობთ. ნახოთ, სანამ ამ შეკითხვაზე გავცემ პასუხს, მანამდე უნდა შევეკითხო, როგორ ხედავთ თქვენ ორს, თქვენ ორის ურთიერთობა, თქვენი და მისი, თქვენ ორის ურთიერთობა. თქვენ ორის ურთიერთობა ჩანს ასეთნაირად, ეს პიროვნება, თუ თქვენ ქალბატონი ხარ, თქვენ ძალიან ცივი ხარ, თქვენი პარტნიორის მიმართ თითქოს გრძნობები გაცივდა. ანდა თუ მამაკაცი ბრძანდებით, მაშინ თქვენი პარტნიორი, თქვენი პარტნიორი თქვენს მიმართ არის რაღაც ესეთ ძალიან ცივი. კოშკი, კოშკი ამოვიდა, ეს არის ურთიერთობის გაფუჭება. როცა ურთიერთობა ფუჭდება, აი ეს არის კოშკი. აბა ნახოთ და აქ ღალატობთ და ამოვიდა ესეთი კარტი. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, სიყვარული არ არის, მუხტი არ არის და ღალატით სახეზია. ეს სიყვარული არის უკვე ასე ვთქვათ დაინვალიდებული. გრძნობები ადრე იყო, მაგრამ ეხლა აღარ. რა გრძნობა აქვს მის მიმართ, ანუ საუბარი გვაქვს მესამე პიროვნებაზე. მესამე პიროვნებაზე ვეკითხებით. რა გრძნობა აქვს მის მიმართ? რა გრძნობა აქვს მის მიმართ? შესაძლოა აქ არ დაფარული ინფორმაცია, დაბა ნახოთ. რა გრძნობა აქვს მის მიმართ? თუ ქალბატონს აინტერესებს ეს შეკითხვა, მაშინ ვიტყოდი, რომ თქვენი პარტნიორი ეძებდა უფრო განსხვავებულ გრძნობებს, რაღაც განსხვავებულ შეგრძნებებს და ამიტომაც წავიდა თქვენგან. რა გრძნობა აქვს? შეიძლება არც არაფერი ისეთი, მაგრამ თვითონ ეს ქალბატონია ძალიან საინტერესო, რომელიც აინტერესებთ მამაკაცებს, აი ეს ტიპი, ეს ქალბატონი. და ვნახოთ აბა, რა გრძნობა აქვს მაინც შევეკითხოთ, მათი ურთიერთობა როგორ ჩანს, მათი ურთიერთობა. მათი ურთიერთობა, ეს არის დროებითი. დროებითი ურთიერთობა ჩემო კარგო, იმიტომ რომ ერთის მხრივ თუ მე ქალბატონისთვის ვსაუბრობ ახლა, ქალბატონებო, თქვენი განწყობით ისე აფუჭებთ მათ, ეტყობა მენტალურად ძლიერი ხართ და ინფორმაციულ დონეზე უგზავნით ისეთ ვიბრაციებს, რომ შეიძლება გააფუჭოთ მათი ურთიერთობა. და რა შეეხება მამაკაცების პოზიციიდან გამომდინარე, გეტყოდით მამაკაცებო, რომ თქვენ უბრალოდ აგვირდები და ელოდებით ამ ურთიერთობის დასასრულს, ამ ურთიერთობის კრახს. და რას ელოდებით, საინტერესოა? შემთხვევით იმას ხომ არა, რომ შემდეგ შესთავაზოთ თქვენს პარტნიორს, რომ უკან დაბრუნდეს? არც ეს არ არის გამორიცხული, ხო ესეა? მოდით ვნახოთ აბა, რამდენად არის თქვენი სურვილი, რომ თქვენს პარტნიორს თხოვოთ უკან დაბრუნება. რამდენად არის ამისი შანსი? კი, არის ამის შანსი. და თქვენი გააქტიურება ჩანს შემდეგ. ანუ თქვენ ელოდებით, დიდი მოთმინებით, რომ ეს თქვენი ყოფილი პარტნიორი, რომელიც სხვასთან არის და გიღალატა, ასე ვთქვათ,
ელოდებით როდის დაიშლებიან, რომ თქვენ ისევ დაიბრუნოთ ეს პარტნიორი, ძველი პარტნიორი. აბა ვნახოთ ერთი მესამე ურთიერთობის გაგრძელება თქვენ შორის თუ აპატიებთ იმ შემთხვევაში. ვნახოთ ურთიერთობის გაგრძელება თქვენ შორის იმ შემთხვევაში თუ აპატიებთ. Ну, а камодис фортуна, бедис борбали და ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი პატიება. პატიება. აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია. აი ეს პატიება კი ბატონო, შეიძლება ჩუმად იყოთ, არაფერს არ ამბობდეთ, მაგრამ გულისიღრმეში ხო არის იქ რაღაც დალექილი. და გარდა ამისა კიდევ ის პიროვნება, რომელიც შეიძლება ისევ, ისიც ვამბობ შეიძლება. შეიძლება ისევ აღმოჩნდეს თქვენს გვერდით, აი რომელმაც კი ღალატად. და ეს პიროვნება ღალატს არ მოიშლის, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ მეშვიდე არკანი ამოვიდა აქ. შემოპარული ადამიანი. შემოპარული ადამიანი, რომელსაც მიაქვს თქვენი სიკეთე, თქვენი ენერგიები და ნერვიულობა შემოაქვს, ნერვიულობა. ეს იყო მესამე. მეოთხე, ურთიერთობის გაგრძელება, იმ შემთხვევაში თუ არაპატიებთ, ეს არის მეოთხე. ურთიერთობის გაგრძელება თუ არაპატიებთ. რაღაცა პერიოდი ორივე შემთხვევაში, მესამეშიც და მეოთხეშიც, ანუ მესამე იყო თუ აპატიებთ, მეოთხეშიც კიდევ თუ არაპატიებთ. მაგრამ მესამეში და მეოთხეში პრინციპში ორივეში ერთი პასუხი ამოვიდა. არც აქ პატიობთ და აგრძელებთ გზას, ცხოვრებას მასთან ერთად. და აქაც მითუმეტეს, აქაც არ პატიობთ, მაგრამ აგრძელებთ ურთიერთობას. ანუ თქვენი სურვილი არის, რომ გააგრძელოთ ურთიერთობა. მიუხედავად იმისა, რომ აპატიებთ თუ არაპატიებთ, ეს თქვენს ურთიერთობაზე არაისახება. თქვენი მხრიდან ჩანს ურთიერთობის გაგრძელება. აი. მზადხართ უსასრულოდ იურთიერთობოთ ამ ადამიანთან. უსასრულოდ. და ეს არ იქნება სერიოზული ურთიერთობა. ეს რა თქმა უნდა იქნება გართობა, იმიტომ რომ აი ეს არგანი ზოგადად გართობას ნიშნავს, ხედავთ, ჯამბაზი ხატია. გართობა. აბა ვნახოთ მე ხუთე, რას გაჩვენებთ ეს ურთიერთობა, მაგრამ სანამ მე ხუთეზე გადავალ, მოდით ვნახოთ. მესამეში და მეოთხეში, აი პატიება არ პატიებაზე სადაც იყო საუბარი, თვითონ ის პიროვნება რას ფიქრობს თქვენზე, ვნახოთ ერთი შევეკითხოთ, თვითონ ის პიროვნება როგორ გრძნობს თავს აი ამ პირობებში, როცა თქვენ იცით რომ რაც გააკეთა მან, ხო, როცა ეს თქვენ ყველაფერი უწყით, იცით და იმანაც იცის, რომ თქვენ იცით, ხო? აი თვითონ მისი პოზიცია მაინტერესებს. აბა ვნახოთ ერთი. მისი პოზიცია. რას ფიქრობთ თვითონ? თვითონ აი ასეა. ეს ქალბატონი. გონი გამოგვივიდა ახლა თითქოს მამაკაცისთვის არის ეს გაშლა. მაგრამ ზოგადად ეს ეხება ორივე სქეს, როგორც მამაკაცებს, ასევე ქალბატონებს. მამაკაცები რაღა ძალიან ისე გასწორებულში არიან და ამაყად, იმიტომ რომ თქვენ ხო მაინც ყველა ვარიანტში მზადხართ მასთან ურთიერთობის გაგრძელებაზე და რატომაც არ იქნება ამაყი. ასევე ითქმის ქალბატონზედაც, ქალბატონი, რომელიც დაიბრუნეთ თქვენ მამაკაცებო, რომელმაც გიღალატათ, ისიც ასევე ამაყად გრძნობს თავს თქვენს გვერდით. რატომ? იმიტომ რომ მიიღეთ ისეთი, როგორიც იყო. საამაყოა ნამდვილად. ნამდვილად საამაყო აქვს ამ ადამიანს. გიღალატათ, მაგრამ მაინც დაიბრუნეთ. როგორ არ უნდა იამაყოს, ესე იგი იმდენად მაგარია, იმდენად კარგია, ასე ვთქვათ, ბჭყალებში, რა თქმა უნდა. თქვენთვის არის კარგი, თორე შეიძლება სხვისთვის არც იყოს კარგი და შეიძლება სხვას არც გაეფიქრა მისი დაბრუნება, ხო ესე, მაგრამ თქვენ დაიბრუნეთ. მოდით ვნახოთ ახლა, შევეკითხოთ, რას გაჩვენებთ ეს ურთიერთობა? რას გაჩვენებთ ეს ურთიერთობა და მინდა გითხრათ, რომ რაღაცა პერსპექტივა გაქვთ თქვენ ამ ურთიერთობის გარდა, პერსპექტივა ბედნიერების, კარგად ყოფნის და ისიც მინდა დავამატო, რომ ეს ურთიერთობა, აი ეს ღალატის თემა, რაც გამოჩნდა, ხო, ეს იყო უბრალოდ სამყაროდან დაშვებული, რომ თქვენ დაგენახათ რაღაცები, თქვენ დაგენახათ თქვენი სისუსტეები და შეგეცნოთ თავი. აი ამ სისუსტეებში.
თუ აი კონკრეტულ შემთხვევაში, როცა ადამიანი გიღალატებ, თქვენ რისი განკეთებელი ხართ და როგორ შეიძლება და რა მდგომარეობაში შეიძლება და ჩავარდნილიყავით. ხო აცნობიერებთ ახლა და უშვათ თქვენ ვინც ნუ რაღაც ისეთ სიტუაციაში ჩავარდით. ხო აცნობიერებთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა ეს თქვენ ცხოვრებაში. ეს რომ არ მომხდარიყო, თქვენ ხო ვერ დაინახავდით იმ სისუსტეებს, თქვენ ხო ვერ დაინახავდით იმ მარცხს, იმ სულიერ განადგურებას, რაც თქვენ გამოიარეთ, ხო ესია, ან ახლა გადიხართ. მოკლედ, პერსპექტივა გელოდებათ ძალიან კარგი ბონუსების სახით, იმიტომ რომ რაც თქვენ ახლა გამოიარეთ, ხო, წარსულში, ათყოლში, ამის მერე გელოდებათ რაღაც დიდი გამონათება. აი, დიდი გამონათება. იმედია, რომ ამას მაინც გამოიყენებთ ძალიან ისე გონივრულად. თქვენ ხართ გამოუსწორებელი, ძალიან ისეთი მიამიტი, ძალიან უეშმაკო ადამიანი, რომელიც ძალიან უყვარს სამყაროს რა გააკეთოს. სამყარო ზრუნავს ჩვენზე, რამდენჯერაც დაეცემით, იმდენჯერ წამოგაყენებთ, რამდენჯერაც დაეცემით, იმდენჯერ წამოგაყენებთ და თან გაჩვენებთ, რომ აქ კი არ უნდა გადადგან აბიჯი, აი აქ უნდა გაიარო. ამასაც გაჩვენებთ. მაგრამ იმასაც გეტყვით, რომ ყოველთვის ვერ შეძლებს სამყარო დახმარებას. ცოტა რაღაც გონებაც უნდა დაატანოთ თქვენს ნაბიჯებს, ხო ესია? მოდით ნახოთ თქვენს მომავალს, როგორ ხედავს ტარო და დავასრულოთ ასეთნაირად. როგორ ხედავს თქვენს მომავალს ტარო? თქვენკენ მოდის ძალიან კარგი ამბავი, თანაც მოიჩქარის, ნახეთ. სწორ გზაზე დგახართ. გამარჯვება. გამარჯვება და აი ეს რაღაცა წარმატებულ გზაზე გასვლა. ეს არის თქვენი არგანები და აგრეთვე პერსპექტივა. აი, პერსპექტივა მოდის ძალიან საინტერესო. ეს როგორი პერსპექტივა, იცით? ზოგჯერ ადამიანები გვერდს რო აულიან ხოლმე და ვერც კი ხვდებიან, რომ რაღაც ისეთ ძალიან პერსპექტიულ სიტუაციაში არიან. ამიტომ გონივრულად ფხიზლად იყავით, რომ არ გაგეპაროთ აი ეს პერსპექტივა, რომელსაც შემდეგ მოყვება. აი სერიოზული გამარჯვება და სერიოზული კმაყოფილება. აქვე გაფრთხილებთ, რომ ამ კმაყოფილებით, ამ გამარჯვებით, როიტყვენ, არ დაკარგოთ თავი, გაწონა სწორდით, მიიღეთ ეს ყველაფერი როგორც მოცემულობა სამყაროდან თქვენი სრულყოფილებისთვის, თქვენი სულიერი სიმშვიდისთვის და მოახმარეთ აი ეს საქმიანობა. არა ცელქობას და არა ეშმაკობას, არამედ ქველმოქმედებას, სიკეთეს. თქვენს კეთილის სურვილ ადამიანებს დაეხმარეთ, მოგესმით? დაეხმარეთ. შემოქმედებითად დასაქმდით, რაღაცა ახალი საქმე წამოიწყეთ, ბიზნესი წამოიწყეთ, განვითარდით, ისწავლეთ. სწავლა ყველა ასაკში შეიძლება, ყველა ასაკში. რაც უფრო დიდხანს სწავლობს ადამიანი, უფრო იხანგძლივებს ის ახალგაზრდობას. ეს უნდა დაიმახსოვროთ, იმიტომ რომ სწავლის დროს იწრთობა ტვინი, ნერვული სისტემა, ნებისყოფა. სწავლა არის უნიკალური. კურნალია სწავლა. სწავლა არის მკურნალის სულის და სხეულის. ეს ხართ თქვენ, ახალ გზაზე გასული. წარმატებული გზა. გამარჯვება. და კიდევ რეები აქვს? ხო, თქვენ ამოხვედით და ის იყო, რა ქვია, კიდე პერსპექტივა. პერსპექტივა რვიანის კვერთხები. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის და ტარო გაიშალა, ტაროს გაშლა ღალატზე. ეს იგი, რაც იყო, იყო, გაუშვით წარსულში, ვინც გიღალატათ, იმან თავის თავს უღალატა და ამას არ მიაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება და ყველას თავისი ბუმერანგი დაუბრუნდება. გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343.
WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ და იქვე გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწმება ქონოდეთ. მომავალში ხვედრამდე.